მოგესალმებით ბავშვებო, დღეს ჩვენ მიმყოფებით გასართობ ცენტრ ლოსტში, სადაც ფორტ ბოიარდის მსგავსი იმიტირებული თამაშებია და ამ დღეს გამოვლინდება გამარჯვებული. დედაქალაქში უამრავი გასართობი ცენტრია, მაგრამ ამის მიუხედავად ყოველთვის ვეძებთ ისეთ ადგილს, სადაც განსხვავებულად გავატარებთ დროს. გადავიხდით დაბადების დღეს და ჩვენს ცხოვრებაში დაუვიწყართ არიღად ვაქცევთ. მინდა გითხრათ, რომ ასე შესაძლოა გასართობ ცენტრ ლოსტში გაერთოთ. ლოსტი განკუთვნილია როგორც მოზარდებისთვის, ასევე ზრდასრული ადამიანებისთვისაც. აქ ფორტ ბოიარდის მსგავსი თამაშებია. ვიბრძვით გამარჯვებისთვის და თითოეულ დაბრკოლებას შეძლების დაგვარად მინიმალურ დროში ვასრულებთ. შების კულმინაცია კი ფინალია, სადაც სხვადასხვა დაბადების დღეზე გამარჯვებული მონაწილეები ერთმანეთს ეჯიბრებიან და საპრიზო ადგილებისთვის იბრძვიან. ლოსტის ადგილია, საიდანაც გულგრილნი არ დაბრუნდებით, რადგან აქ თითოეულ თქვენქანზე მხიარული თანაწამყვანები ზრუნავენ. ტოპკიცის გადამღები ჯგუფი ლოსტის საფინალო თამაშს დაესწრო. გამარჯვებულმა გასართობი ცენტრისგან სასურველი საჩუქარიც მიიღო, თუმცა არც სხვა მონაწილეები დარჩნენ პრიზების გარეშე. ჩემმა შვილმა გაბრიელ ბერიძემ მიიღო პირველი ადგილი. ჩვენ თავიდან მოვედით დაბადების დღეზე, ეს დაპატიჟა უბრალოდ მეგობარმა. დღეს პირველი ადგილი აიღო ამ თამაშებში, მიიღო საგზური ბაკურიანში ორ ადამიანზე. ძალიან მაგარია, რა ვიცი, ძალიან გახარებული ვარ და გავერთე რა ძალიან. მე დამსახურებულად გავიმარჯვე. ორკაციანი საგზური ბაკურიანში. ძალიან გავერთე, ძალიან მომეწონა ეს გარემო, კი გამიჭირდა, ძალიან საინტერესოა და კიდევ გადავიხდი აქ დაბადების დღეს. მე გავედი მეორგოს და მოვიპოვე 20 ადამიანზე განკუთვნილი დაბადების დღე უფასოდ. ძალიან ამარ გახალერდაებული, იმიტომ რომ შემდეგში მომავალ და შეიძლება პირველ ადგილზეც გავიდე. მინუს -100 პრიზი. გარდა იმისა, რომ აქ დაბადების დღის გადახდა შეძლებთ, არც ერთჯერადაც სტუმრობაზე გეტყვიანუარს და შესაძლოა თქვენც ერთ-ერთი გამარჯვებული აღმოჩნდეთ.